ადგილობრივი ფონდი გზაობილების სისტემის სარგებლობა, სხვადასხვა ტიპის დეპოზიტების გახსნა, კომუნალური გადასახადების დაფარვა. ბოლო ორი წლის განმავლობაში იზრდება. პოპულარული ამერიკული რესტორნების ქცევი საქართველოშია, როგორი არის ქართული სახე და რა არის ის, რაც თბილისში მსოფლიოში არსებულ 6000-ზე მეტი ობიექტისგან განასხვავებს. თბილისის ერთ-ერთი ისტორია და მისი წარმატების საიდუმლო ნახეთ დღეს 9 საათზე პოსტსკრიპტუმში. მიდი, ივარჯიშე, ივარჯიშე. ფილიპინების პოლიციაში შვებს, რომ სუპერთაიფუნის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა სასაცილო 10,000-მდე გაიზარდა. ინფორმაციის გადასვლას შემთხვევაში ჰაიანი მოედი, მოედი. ყველაზე გამონაკლისი იქნება. 1000 ოჯახი უსახლკაროდ დატოვა. დაზარალებული მოსახლეობა მოდი ჩამეღუდე, ჩამეღუდე. განახორციელა. ბირთვულ პროგრამაზე მოლაპარაკებების მესამე დღე ჟენევაში კონკრეტული შეთანხმების გარეშე. ბებო სად არის? განცხადებით ბირთვული პროგრამის საკითხზე ოფიციალურ თეირანთან მნიშვნელოვან პროგრესს მიღწიეს და მოდი, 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 გამოიქეცი, მოდი, ჩქარა, მოდი. მოდი. ჩქარა გამოიქეცი. მოსკოვში ვიზიტით მყოფ ნიდერლანდების მეფესა და მის მეუღლეს 15 დღემდე პატიმრობა ემუქრებათ. გავრცელებული ცნობით, ახალგაზრდა წყვილი რამდენიმე წლის წინ როტერდამის სადეპორტაციო ცენტრში რუსი აქტივისტის ალექსანდრე დალმატოვის თვითმკვლელობას და მომხდარზე პასუხისმგებლობას ნიდერლანდების აკისრებდა, რომელმაც არ აიღო ეგ. არ აიღო. ისტორიის განმავლობაში პირველად ჩვეულებრივი ჩირაღდანი კოსმოსში გაიტანეს. მისიაში ორი რუსი არ აიღო, აი. ოლეგ კოტოვი და სერგეი რიაზანცევი მონაწილეობდნენ. ამ ოლიმპიური თამაშების მთავარი სიმბოლო ღია კოსმოსში რამდენჯერმე გათვალეს და ხატვების ცერემონიალი სწორედ კოსმოსში ნაყოფი ჩირაღდნიდანაა. გერმანიის საფეხბურთო ჩემპიონატში მორიგი მე-12 ტურის შედეგები გაიმართა. მოლოდინი შედეგი დაფიქსირდა ვოლფსბურგში, ადგილობრივი კლუბი დორტმუნდის ბორუსიას დაუკვირდა და მოწინააღმდეგე დატოვა. მოდი აჩუ, აჩუ. აჩუზე მოდი, აჩუ, აჩუ. იურგენ კლოპის ფეხბურთელები ბუნდესლიგაში გამარჯვდნენ. ბორუსიამ ამჯერად ვოლფსბურგთან წააგო. ფოლქსვაგენ არენაზე გამართულ შეხვედრას 30,000 გულშემატკივარი დაესწრო. თითი გამოიღე პირიდან. და კარში გავიდა. ანგარიში 95 წუთზე როისმა გახსნა. რა მაგარ ზმანზე ხარ ბიჭო, გაუხევსია. შენ თავს იღებ?